მოგესალმებით. მე ვარ ნინი ჯავშველი. ევროპული სკოლის მე-4 კლასის მოსწავლე. და ასევე გეტყვით, რომ არც თუ ისე დიდი ხნის წინ გავხდი ევროპული სკოლის ჰიპ-ჰოპ გუნდის წევრი. დღეს მე კიდევ ერთი ფუნქცია დამემატა: ტელეჟურნალისტობა. და შევეცდები დღეს უფრო უკეთ გაგაცნოთ ჰიპ-ჰოპ წრე. და აი ისინიც. შევიხედოთ. აი, აქ ტარდება ჩვენი მასადინეობები. ნახეთ რა მხიარულება. ეს არის ჩვენი მასწავლე. ესენი კი ჩვენი გუნდის წევრები არიან. ვემზადებით სერიოზული კონცერტისთვის და ვარჯიშიც მეტი გჭირდება. მიმდინარეობს რეპეტიცია და მოდით უყუროთ. ეს კი მირანდა. ისიც ჩვენი ჰიპ-ჰოპის მასწავლებელია. ძალიან გვიყვარს. მას როგორ განწყობაზე? ძალიან კარგი განწყობა. მას ხომ არ გაბრაზებენ ბავშვები? ცოტა. ხო ისმის ხმა? მოდით ბავშვებს გკითხოთ, უყვართ თუ არა ჰიპ-ჰოპი. გაგოებო, ჰიპ-ჰოპი მოგწონთ? ლიზა, რატომ მოგწონს ჰიპ-ჰოპი? რა ვიცი, ცეკვა მიყვარს. და ეს შენ? Ну, რა ვიცი, მე ცეკვა მიყვარს. ნატალი შენ? მე ცეკვა მიყვარს. იმიტომ რომ მომერთობი. შენ? იმიტომ რომ ცეკვა მიყვარს. რა კურიოზი გახსენდება? მასწავლებელი რო ქართულ ცეკვას ცეკვავდა. სასაცილო იყო? ძალიან სასაცილო იყო. კი, მაგრამ რატო მიყვარს სასაცილო? იმიტომ რომ როცა ჰიპ-ჰოპის მუსიკა იყო ჩართული, მასწავლებელი ქართულ ცეკვას ცეკვავდა. ეგ მართლაც სასაცილოა, მეც გამეცინებოდა რომ ყოფილიყავი. კარგი. ტასი, რა კურიოზი გახსენდება? მასწავლებელი გვაცინებდა სასაცილო ცეკვავდა. გვაჩვენე მოძრაობები მაგალითად. ნუ ეს მაკაკასავი ცეკვავდა. ლიზა. კარგი, ლიზა გაჩვენე. ამ დროს ამ მუსიკა იყო ჩართული ვინმეს თუ გახსენდა. მუსიკა რა ვარცხა. მართლა? ნატალი, შენ რა გახსენდება კურიოზად? ჯამბაზისავით იქცეოდა. რომელი? ჰიპ-ჰოპის მასწავლებელი. თემური თუ მირანდა? თემური. ეს კიდე ყავლების მოწავი და შენ როცა შეშვენება გვაქვს, მაგ დროს თავში. Teacher Miranda is very sweet, kind, beautiful, helpful, and she teaches really well. I like Temomas. Mari, შენ ჩვენი გუნდის კაპიტანი ხარ. აბა, რას გაიხსენებდი? რაც ცეკვაზე დავდივარ, ძალიან ბევრი რაღაცა მოხდა. პანდემია გადავიტანეთ, ონლაინ გაკვეთილები ქონდა, მაგრამ მაინც შევძელით და გავაგრძელეთ ცეკვა. ჰიპ-ჰოპი უკვე ჩემი ცხოვრების ნაწილი გახდა. ძალიან მომწონს აი აქ ძალიან მომწონს ცეკვა. და ან საერთოდ ბავშვებიც მომწონს აქ. ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს ყველასთან და ძალიან მეგობრული გარემოა და ძალიან მიხარია. ეს კი კულისების შესასვლელია. წამომყევით ყველაფერს გაჩვენებ. ქართული ცეკვის შეიძლება გამოდგეს. აქედან შეიძლება ბავშვებს უთვალთვალოთ. ჯერჯერობით ძალიან მომწონს და პირადად რომ გითხრათ, აქაც მეც. ეს ნიღბები კი ჩვენ ცალკე კონცერტისთვის გვჭირდება. ნუ კონცერტის დასაწყისში. ვედამალავ და მართალს ვეტყვი, რომ მასწავლებლები მკაცრებიც არიან. მარიამუშკა, ჰიპ-ჰოპი გიყვარ? რატომ თქვი? გიყვარ? ჩვენ თოჯინებია? ვისი აბა? ნიტა, არ ცეკვავ? გიყვარს ჰიპ-ჰოპი? რატომ? ელენა, ხომ არ ყოფილა ისეთი შემთხვევა, რომ შენ დრამელი მე ილეთი დაგვიწყები?
კი, რამდენიმე ჯერ რეპეტიციის დროს მქონია და მაგდოს ანუ ხან სხვაილეც ვაკეთებდი და ხან გაშეშებული ვიდექი ხოლმე სცენაზე. კარგი, ახლა მასწავლებელი გიძახს და გაიქაცი. Hi, my name is Diana. I love going to hip hop because it's so fun and we can do gymnastics. I love my hip hop teacher because he teaches us dances and we don't get tired still. And we do gymnastics. ვარ ელენე ფხაკაძე და მე ძალიან მომწონს ჰიპ-ჰოპი, ჩვენი მასწავლებელი და ძალიან კარგი გარემო არის. ჩემი საყვარელი ცეკვა არის Hands Club. მე ვარ ანა მარია კახნიაური, ძალიან მიყვარს ჰიპ-ჰოპი და ბევრი ბავშვები გავიცან. ჩემი საყვარელი ცეკვა არის ლოვე. მე მქვია ელი და მე თავი ვარ ჰიპ-ჰოპზე 3 წელი. მე იმიტომ მიყვარს ჰიპ-ჰოპი, რომ აქტიური ვარ ჰიპ-ჰოპის ცეკვებში და მიყვარს, შესაძაც ჩვენ ერთად შეყვავთ ხოლმე. თავიდან ცოტა მიჭირდა, მაგრამ ახლა აღარ მიჭირს. თემოკემ ხაზის დამსახურება, იმიტომ რომ მასწავლებელმა მასწავლა ყველაფერი ეს. ჩემი სახელია ანასტასია ოშხერელი. მე ძალიან მიყვარს ჰიპ-ჰოპი და თემური მეძახის თილის მას და ძალიან უყვარს. ნანი, ვარჯიშებზე იღლები ხოლმე? კი, ვიღლები, მაგრამ ძალიან ვერ თობი და ძალიან მიყვარს ცეკვა. გეთანხმები. შემოდი. შემოდი, არ გავდივარ ჩე. ნინა, შენთვის რომელი უფრო მკაცრია? მირანდა მასწავლებელი თუ თემა? ჩემი აზრით არც ერთი, მაგრამ ორივე ხანდახან ყვირის ხოლმე. უფრო გონი თემურაზე. გეთანხმები. შენ როგორ ფიქრობ, ვინ უფრო მკაცრია, თემო მასწავლებელი თუ მირანდა? თემო. მაგრამ ძალიან მიყვარს. ჰიპ-ჰოპზე წელს შემოვედი და უკვე 14 ცეკვა ვისწავლე და ბევრ კონცერტზეც გავედი. ჰიპ-ჰოპი მიყვარს, იმიტომ რომ სახალისოა და ახალ ცეკვებს სწავლობ. ძალიან მიყვარს თემო მასწავლებელი. ძალიან კარგი მასწავლებელი. მარტივად და გასაგებად გვიხსნის ყველაფერს. ჩემი საყვარელი ცეკვა ფომფითაფ. აი ამილეც ვაკეთებ ამ ცეკვაში. ცნებავდი ჰიპ-ჰოპის ცეკვებზე. იმიტომ რომ ვერთობი ცეკვით. მე იმიტომ დავდივარ ჰიპ-ჰოპზე, რომ ძალიან მიყვარს თემური მასწავლებელი. მე იმიტომ დავდივარ ჰიპ-ჰოპზე, რომ ცეკვები მიყვარს ძალიან და ვარჯიშები არის იქ და ბევრს ვივარჯიშებ და გაწევებსაც გავაკეთებ. ბავშვები, ასე რატომ ჩამწკრივდით? ვარეცი თუნმა. ჩვენ ახლა ვამუშავებთ ფინალს. ძალიან კარგია და გისურვებთ წარმატებებს. ბავშვებო, მოდით თქვენი საყვარელი ლილეთები გვაჩვენეთ. აბა, შენი საყვარელი ლილეთი. როგორც ჩანს, ყველა ბავშვს აქვს თავისი საყვარელი ილეთი. მათ შორის მე. როგორც მასწავლებელო მითხრა, ფინალურ ნაწილში აქნევით. თემა მას. ეხლა რა ხდება და რისთვის ვიმზადები? შენ მიხარ ნინიკო?
ჟურნალისტი. ძალიან სასიამოვნოა. გიხდება ეს ამპლუა. მადლობა. მე მგონი შენ ძალიან კარგად იცი, რისთვისაც ვემზადები, მაგრამ მაყურებლისათვის ვიტყვი. ჩვენ გვაქვს ორ დღეში გრანდიოზული კონცერტი. ამისათვის ვემზადებით მთელი წელი. და მაქსიმალურად დავიხარჯებით ყველა ერთად, რომ ვასიამოვნოთ მაყურებელს და მაყოფილები გაუშვათ. ხო? იმედია მოლოდინს გადავაჭარბებთ. ყველა თქვენთან ერთად. იმედია მართლაც ესე იქნება. ახლა კი მე დაგემშვიდობებით. ჩემი დრო ამოიწურა და ყველას ყველაფერი ვკითხეთ. ნახვამდის.